ეს პირველი Masterchef-ის ფინალისტი, გიორგი მანჯავიძე, იგივე მანჯია. მიუხედავად დიდი გამოცდილებისა, ის ახლა მაინც ძალიან ნერვიულობს. Man, თან საჭმელი უნდა გააკეთოს და თან პრეზენტაცია ჩაატაროს. გამარჯობა. გამარჯობა. რთულია თან კერძების კეთება და რაღაცის მობილიზება, მაგრამ ვეცდები მაქსიმალურად ახსნა რა მინდა. თქვენგან ძალიან ბევრი ვიფიქრე იმაზე, თუ როგორ წარმედგინა. ამ სურათში ვინ არის მარჯვენა? მე. ჩემი ლოგოა. აქეთო ვიფიქრე. რაღაც მე წარმედგინა პრეზენტაცია, ასე ვთქვა, როგორ გამეკეთებინა. კომპანიასაც ესე ქვია, მანჯისთან. კი ბატონო, მანჯისთან ქვია ესე. ძალიან პერსონიფიცირებული მაქვს, ასე ვთქვა. ბუნებრივი ამაზე მეტი რა უნდა. ბევრი ვიფიქრე, ბევრი რაღაცები ვეძიე ინტერნეტში და წავაწყდი ერთ ჩემთვის საინტერესო რაღაც ესეთ კოლევას. სადაც საუბარი იყო იმაზე, რომ წინა წლებთან შედარებით ადამიანის ცხოვრების ტემპი ძალიან აჩქარდა, თვალშობი 10%-ზე იყო საუბარი. და შესაბამისად ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია სწრაფად გემრიელად და ხარისხიანად ყובה. მე ვარ გიორგი მანჯავიძე, ჟურნალისტი, პირველი Masterchef-ის პირველი ფინალისტი. Masterchef-ის მერე გავხსენი ჩემი პატარა რესტორანი, მანჯისთან ქვია. რა არის ეს რესტორანი? ეხლა ვართ ვერაზე, ქუჩიშვილის პირველ ნომერში. ეს არის რაღაც განსხვავებული გემოები და არა ფასტ ფუდი, არამედ სტრაფი სერვისისკენ მივისტრაფი რა, შედარებით უფრო ჩამთელისკენ და ნაკლებად ჯამს. აი, ამასაც იყო ჩამთელი ხრას დავინახე მე. რაც თავარია. ცოტა გართულება მაქვს ჯამთელყვებაზე და აი მე მითხრათ. ხო, მიუხედავად იმისა, რომ არის სოიო სოუსი, ძმარი, ლიმონის სოუსი და ბევრი რაღაცები, არაფერს არ ვიყენებ გაყინოს. ყველაფერს ნულიდან დღემდე. ხო, ზეთში წავთ ახლა. ხო. კი, მაგრამ ძალიან ცოტას უშვებ. ეს არის ერთ-ერთი კერძი, თუმცა იმისთვის, რომ ჩემი სხვა კერძებიც, აი რა შეიძლება სტრაფად მოამზადო, დროში მოამზადო, სწორედ ამისთვის ჭირდება მე ვითხოვ 210,000 ლარს. იმისთვის, რომ აბსოლუტურად სხვა ეტაპზე გადავიდე, ეხა სულ სხვა ტიპის და კლასის რესტორანი მაქვს და მივისტრაფი უფრო კლასიკური სტრაფიკების, ასე ვთქვათ, რესტორნებისკენ, როგორც ბევრმა ვიცით და ბევრი არსებობს. ამ ტიპის მინდა, ოღონ ეს იქნება ქართული, იქნება რაღაც კერძები, ფთები, რაღაც მიღებული რაღაც სტანდარტია, მაგრამ იქნება რაღაც ქართული ელემენტებიც, რაც შეფრის ძალიან მნიშვნელოვანია. სამწუხაროდ ყველაფერს ბოლომდე არც ვერ ვამბობ და არ ვამბობ, მაინც ცოტა ფრთხილობა არ მინდა, რომ რაღაც იდეები წაიღონ. 200,000 ლარი ამას დიდი სიამოვნებით. 200,000-ის ნაცვლად რას თმობთ? 20%-ს საწყის ეტაპზე. ეგ კალკულაცია მარტო გააკეთე, თქვენ თუ კონსულტანტები ხართ. ვისი გააკეთება გინდათ? გააკეთებით 12 სახეობის კერძი მაქვს, ფრთები სხვადასხვა სახეობა, მათ შორის ქართული, ერთად ითვლება თუ ხინკალის ფოკუსი რაზე არის? ფრთებზეა? ფრთებზეა, ამერიკაზე ფოკუსი, კი ბატონო. ეს არის კორეულ ამერიკული რაღაც ესე შერეული სამზარეულო, მათ შორის ქართული ელემენტებიც არის. არ არის რაღაც კონკრეტული მიმართულება რა. ჩვენი ხაზი გვაქვს აღებული, ამიტომ ყველა ჩემგან ელოდება რაღაც განსხვავებულ გემრიელ კერძს და ამიტომ გიორგი ამის ტირაჟირება გინდა? ისე ხუთი აი ამ რასაც ხარკეთებ, ამის გამრავლება გინდა? ამის გამრავლება მინდა და რაც ყველაზე მთავარია, მინდა სწრაფად და მოკლე დროში ამ ყველაფრის მომზადება. რა პროდუქტიც არ უნდა შევქმნა, მაგაში დარწმუნებული ვარ, რომ ყველა უცხო ძაღლი. ჩვენ თან რომ მოდიან მომხმარებლები, რა უყვართ, რისი ჯამა უყვართ ყველაზე? ყველაზე პოპულარული არის ფრთები, რომ თუ ყველაზე მეტად ფრთები იყიდება და თუ ყველაზე კარგად ამას აკეთებთ, ჯობია ამას მოყვე და თავის თავის ტირაჟირება გააკეთე. ბევრი ექსპერიმენტებს ვატარებ, რაღაცა კერძი კიდე შემომაქვს, რომ აბა იქნება რაღაც, იქნება სხვა რაღაცითაც დაინტერესდნენ, ანუ არო ვარ ასე თქვა ჩემს პარტნიორს. თუმცა თუ ეს უკვე წარმატებული არის, როგორც ეს არის კონცეპტუალურად ცოტა გადა. თქვენ ახლა რასაც ამბობთ, რომ კიდე რაღაცა მითა დავამატო, აბა იმასაც გავასინჯებ მოხარებას. თქვენ ახლა დავამატებაში უბრალოდ როგორც შეფოვარ. და უბრალოდ ჩემი სახით თუ გინდათ ბევრი ეგეთი კონდეთ, მაშინ აიღეთ 1 2 3 5 პროდუქტი მეტი საჭირო არ არის, გამაგრილებელი სასმელები და დაიწყეთ ამის გამრავლება. ესა თქვენი ამოცანა? კი. კარგი, გიორგი, თქვენ როგორც კი ტრაფიკები ახსენეთ? მე პირადად შინაგანათას და ისედაც ყველანაირად ვეწინააღმდეგების ტრაფიკების ობიექტების სტრაფ სერვისია უფრო აქცენტი ის რომ სტრაფი სერვისი ითარგმნება სტრაფყვებაში, ხო? ანუ სადაც არაჯანსაღი საკვების ინდუსტრია საერთოდ არ მაინტერესებს, სადაც არაჯანსაღი საკვებია, ის კიდე უფრო არ მაინტერესებს და უბრალოდ აი პირადი
შინდაგანი კონფლიქტის გამო მე ამ პროექტში არ გავიდი. ეს ხო ამ ხრიდან მაქვს კონფლიქტი ხორცს არ ჭამდა, ამიტომ ალბათ თაცმების დაწესებაზე. აი მან შეიძლება უხორცო პროდუქტის რო ვაჭამო არც ეგინება სწორად. საერთოდ ესეთი ტიპის ობიექტები შეიძლება ძალიან ხარისხიანი პროდუქცია გააკეთო ხამზე, არ გავჩერდები მე, მაგრამ ფაქტია თ რაღაცა გიორგი რო მე მზადა ვარ კიდე მოგისმინოთ, უბრალოდ ჯერ მართლა ვერ გავიგე რისი გაკეთება გინდა თქვენი ნოუ-ჰაუ რა არის, სადიშოვი და ასე შემდეგ დაგაბნიეთ მე მგონი და დამშვიდი და გვითხარი თუ აგვიხსით რა გინდათ. Თუ შეიძლება ესეთი ტიპის ობიექტი 40-50 გააკეთეს საქართველოში, მე მაინტერესებს მოგისმინოთ. უბრალოდ დამანახეთ, რომ ამის გაკეთება შეიძლება. კარგი, შევეცდები. უნდა გააკეთე 3-4 რესტორანი, ჩემი ინტერესი ვარ იქნება. აა მე მინდა სტრაფკების ობიექტი, კლასიკური. ანუ მაგას ჩამოყალიბდი. კი. გაგასინჯებთ რა. არა, უყურეთ, აი ერთი გიორგი ამ წუთას შარშან მაგალითად 20-ში, თუნდაც კოვიდის პირობებში, ან შარშან წინ, თუ შარშან წინაც მუშაობდით, რამდენ საკეთებდა ერთი 70 კვადრატულიანი რესტორნის კვალობაზე? კი ბატონო, ციფრებს გეტყვით. დაახლოებით ამავე წდა 1500 პორციაზეა ლაპარაკი. ბრუნვა წლიური 1500. არა, წლიურზე არ არის საუბარი, გეტყვით რა. წლიური თანხაში არის დაახლოებით 260-დან 300,000-მდე ბრუნვას გულისხმობ რა, წლიური. 260-დან 300,000-მდე არის ბრუნვა. უფრო გაგიმარტიო ცხოვრებას, თვეში რამდენი გჭირდებათ ფული? გეტყვით, ამ ეტაპზე არის დაახლოებით 5-6,000. აი ესეთი თავისუფალი ფული რა. და დღეს ამ ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული თქვენ კარგად ბატონო. 5-6,000 ლარი თვეში. თვეში კი 5-6,000 ლარი. კი. და 210,000 რამდენ პროცენტში იყო? ფიქსირებული ხარჯი. აა 20. ეს 210,000 რა, 210,000 არის ზუსტად განსაზღვრული, ანუ რისთვის მინდა. ძირითადი ნაწილი ანთახის არის დანადგარების რა. იმ დანადგარების, რომელიც გაცილებით გამიარტივებს, გაცილებით ხარისხსაც გამიუმჯობესებს და ყველა რაც ყველაზე მთავარია, დრო შემიმცირებს, იმიტომ რომ არის დანადგარების საფუძველი. არსებულ რესტორანში მეიტანოთ? არა, არა, ახალი მინდა საერთოდ განსაზღვრული მაქვს. აა საბურთალოზე ვაპირებ. ერთი წერტილისთვის შეიძლება იყოს აკმარესი 210,000. ერთი წერტილი. ხო, მაგრამ ორი წერტილი დასიზავს მე. ძალიან პატარა იქნება ბიზნესი და შეიძლება. ნუ ამ შემთხვევაში ხო გავთვალე იმაზე რომ ერთ ოჯახ შეიძლება იყოს, მაგრამ თქვენ ახლა კომპანიას მილიონ ლარად აფასებთ და ამ შემთხვევაში განსაზღვრე ის რომ ერთი ობიექტის გახსნით გამოჩდება რეალურად მეგრე სხვა ყველა, ანუ ეგრევე არ მოვითხოვე და 40 ობიექტი მინდა რაღაცა შემწყვეტა. კონცეფციას ვერ ხედავ, რომ იძლეოდეს ამის პოტენციალს, რომ ეხელი გააკეთებოდა. სტევობა ეგ არის, ჩემ რო არა. მე ვერ ხედავ, არ ვიცი. მე ვერ გამოყვებით, ჩემთვის საინტერესო არ არის ორი რესტორანი ამ შემთხვევაში. მეტის პოტენციალს მეც ვერ ხედავ. ქათმის ფრთები მიყვარს და გესტუმრებით. დარწმუნებული ვარ, ძალიან მოგეწონებათ. არ მიყვარს ესე ძალიან, კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩემ თავზე საუბარი, მაგრამ აა რა ვიცი, მართლა არანორმალურად მოწონთ ეს. ეს ოჯახური ბიზნესია, ჯობია სადაც ხართ. კიდევ უფრო მეტი ფოკუსირება სტორმენიუზე, სერვისზე, ხარისხზე, პროდუქციის, რასაც აკეთებთ კიდევაც და განვითარება ჭირდება. ჯობია რომ თქვენი საშუალებით გააკეთოთ მეორე წერტილი. როგორც ჩანს, ვერ ახსენე ისე კარგად შემრალია რომ. არა, არა, ეგრე არ დამიჯერე. ჯობია მეორე წერტილი გააკეთოთ ერთი წლის მერე, მაგრამ თქვენი რესურსებით გააკეთოთ რა. თქვენ ჩვენისთანა ინვესტორი არ მგონია რომ ჭირდებოდეთ. გიორგი, მე ვერ გამოგყვებით, იმიტომ რომ ეს ბიზნესი როგორც ჩემმა კოლეგებმა გამოხატეს, ჩვენი ზონის ბიზნესი არ არის ჯერჯერობით და მაგითო მეც არ მაინტერესებს. ოღონ რასაც გირჩევდი მომავალში, ხო თუ კიდე იქნება ასეთი, ну, შესაძლებლობა რომ ასეთი პროგრამაში მონაწილეობა მიიღოთ. თქვენი ოპერატესობა ის არის, რომ როგორც თქვენ ამბობთ, ხო, ეს კერძი ან სხვა კერძები არიან უნიკალური. და ხო მე უხერხულებ ამას. ჩვენ ჯერჯერობით გიყურებთ თქვენ. გიყურებთ, რომ პრეზენტაციაში მომზადებული ბოლომდე არიყავით და თქვენი უპირატესობა დატოვეთ ბოლოსთვის, როცა უკვე ყველას იდეა აქვს ამ ბიზნესს. აი მაგას გირჩევთ რომ მომავალში შეცვალოთ. ეს პირველი ესეც გამოსტილება. კი, დათანხმდით. იმისთან თუ არ შეწუხდებით, რა ვიცი, მოგართმევდით და როგორც გაგიხარ ორებაში თითქმის ყველაფერი გამოსტილება. აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა, ჩემთვის ეს პირველია, არასოდეს არც ერთ ინვესტორს და არავის და არ შეხვედრივარ. არც ვიცი როგორ უნდა ვისაუბრო. ის ვლაპარაკო, უფრო ვერ ახსენი ჩემი ალბათ იდეა ბოლო. მეყობო.
მე მოვიდა ამ მეგობრებს და კიკი ეს არის აჯიკა ჩემი სპეციალური გაკეთებული რომელიც ეს კბილცხარია ცოტა ცნაური ტიპია რა თუნებოთ სუმეთოს სუნას ცნაურია რა ინგრედიენტები აკეთებ როგორ აკეთებ მე ძალიან ჯანსაღი კარგი გამოსვლა მე არა აკვე რა მე რაცა იღეთ ძალიან აი ხელით შევეცდი მადლობა აი თავისი ხელა თვანები თვანებიც აუცილებლად თვანები მადლობა დიდი მადლობა და წარმატებები. წარმატებები. უმეს მადლობა. მადლობა. კარგად იყო. მადლობა თქვენ. კარგად იყო. წარმატებები. მადლობა დიდი. წარმატებები. ეს ყველაფერი ნერვიულობის ბრალია. თან ალბათ შარგებიც არიყვნენ, მაინც და მაინც შივრები. რა მეტაკა არ ვიცი ამ გამოცდილა ჟურნალისტკას მასტერშეფ გამოვლილს ვერ თავი პრობლემა ის არის რომ ვერ აქვს ემი და ვერ წავედი ის რა მინდოდა რა ჩემი იდეა და ასე და მაგის მეშინა და ყველაზე მეტად და ამ ზედმეტად ნერვიულობისნია და გზე მოხდა ეგ ამბავი სავარაუდოდ არა დარწმუნებული ვარ რომ ესე ამიტომ ნერო ეს ყველაფერი ისე ამეხსნა როგორც სახში ვივარჯიშე და მთელი რაღაცეები დავდგი შოუები დარწმუნებული ვარ რომ მაცლებით მეტი ინტერესი იქნებოდა რა საქართველოს ბანკი ბიზნესი და ვიზა Shark Tank საქართველოს გენერალური სპონსორები